გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით საქართველოში 21 მარტიდან გამოიდარებს. დასავლეთ საქართველოში ჰაერის მაქსიმალურმა ტემპერატურამ შესაძლოა 10-დან 12 გრადუსამდე მოიმატოს. ამ კვირის ჩათვლით უმეტეს რაიონში ნალექია, მოსალოდნელი სანაპირო რაიონში თოვლი, თოვლჭყაბი, მთიან რაიონში თოვლი. აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონშიც თოვლია, მოსალოდნელი. დასავლეთ საქართველოს დაბლობ რაიონში ღამის საათებში მინიმალური ტემპერატურა მინუს 1-დან პლუს 4 გრადუსამდე იქნება. ის მაქსიმალური ტემპერატურა პლუს 2 პლუს 7 გრადუსია. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, ღამით ტემპერატურა 0 გრადუსია. დღისით პლუს 3 პლუს 4 გრადუსი იქნება. ფოთში 19 მარტს დღისით მოხრუბლული ამინდი გველოდება, ღამით რო გამოშვებით ნალექი. ჰაერის ტემპერატურა დღისით პლუს 1 პლუს 3, ღამით 0 პლუს 2 გრადუსი იქნება. 20 მარტს ფოთში ძირითადად ხრუბლიანი ამინდია, მოსალოდნელი ღამით ცვალებადი ხრუბლიანობა. ჰაერის ტემპერატურა დღისით პლუს 1 პლუს 3, ღამით პლუს 1 პლუს 3 გრადუსი იქნება. 21 მარტს ფოთში ცვალებადი ხრუბლიანობა, მოსალოდნელი ღამით ხანმოკლე წვიმას უნდა ველოდოთ. ჰაერის ტემპერატურა დღისით პლუს 4 პლუს 6, ღამით პლუს 3 პლუს 5 გრადუსი იქნება.